დიანა, მიდი, შეგიძლია. ხო, მიდი. არა, არ შეგიძლია. კი, შეუძლია, მიდი დიანა. ვაიმე, რა საშიშია. მიდი დიანა, წყალში ჩავარდი. არა. დიანა, მიდი. მიდი. ჩუმად. მოიცა, ჩემი თმა. ჩავარდი უკვე. არ ჩავარდება, არ ჩავარდება. არ ჩავვარდები. ვერ ჩავარდები, ხო? გამარჯვებასთან ახლოს ვართ. მიდი დიანა, შენ ეს შეგიძლია. მიდი დიანა. ჰეი, ეს დაინახეთ, დიანამ შეძლო ჯულიმას და ჯიჯიმას. ნასტიას თუ გააკეთებს, ცუდად იქნება ჩვენი საქმე. ნასტია, უნდა წავაქციოთ. ხელი უნდა შეუშალოთ. Yes, yes. ყოჩა, შენ ეს შეძელი. ახლა ნასტია ჯერია, მიდი ნასტი, იმედები არ გამიცრუო, არ ჩავარდე. მიდი, მიდი. გახურდი ჯერ. მიდი ნასტია, მოემზადე. აბა, მზად ხარ? წამო ნასტია. არა, მზად არ ვარ, არა. მიდი ნასტ, შეწყვიტეთ. მიდი ნასტ, ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. ვაიმე, მეშინია რომ ჩავარდე. არ ჩავარდები. და რომ ჩავარდე, მეშინია. ჰეი, არ ჩავარდები, მე შევძელი ხო და მიდი ნასტ. მიდი. ნუ გეშინია. იცოდე თუ დაეცემი ჩემი ხელით. მიდი დაეცი. და მერე ჯიჯის ჯერია. მიდი, მიდი. მიდი დაეცი. ჯიჯიმ უკვე გაიარა. აა ხო, მიდი. არ შემიძლია. როგორღაც შეძლებ. მიდი გიჭერ. 2 3 ნახევარი. ვაიმე არა. ვაიმე, გამარჯვება ჩვენია, ძალიან კაი დაკახე. ფუ, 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 ფუ. ისე ბიჭებო ფრეა, თქვენგან სამა გააკეთა და ჩვენგანაც სამა შეძლო. ხო, ხო, ასეა სამართლიანი. არა, არ არის, ნასტიამ ვერ გააკეთა. მოიცანეთ ბიჭებო, საერთოდ არ გაგუმარჯვიათ. მეორე რაუნდიც გვაქვს. ხო, აა! ოღონდ ამჯერად კიბე ასე იდება. აი ასე. ხო, აბა შეძლებთ, ვინ იქნება პირველი? კებ, იქნებ შენ? მიდი კებ. კარგით ბავშვებო, ეს გავაკეთო. ვისი ტელეფონი რეკავ? ოჰ, ჩემია, ახლავე დავბრუნდები, დამელოდეთ ბიჭებო, არ დაიწყოთ ჩემ გარეშე. გოგოებო, ხედავთ, ახლა თუ მოვიგებთ, თქვენი მანქანა ერთი კვირით ჩვენი იქნება. გამარჯობა ნატალი, სად ხარ? ჩვენ აქ შეჯიბრი გვაქვს, უკვე ვთამაშობთ. რა? ვინ? სად? ნატალი? ნატალი! ბავშვებო, ხიფათში გავებით, ხიფათში! რა ხდება? რა? საკმარისია ეს მიზეზები, თუ წასვლა არ გინდა, უბრალოდ თქვი. მაგრამ არანაირი მიზეზები არ არის. შეხედეთ, ნატალიმ დარეკა, გაჭირვებაშია, რაღაც მოხდა, მაგრამ დრო არ ქონდა რომ ეთქვა რა მოხდა და უბრალოდ გათიშა. აჰა, ამიტომ არ არის ნატალი აქ. მან თქვა რომ პირველი მოვიდოდა შეჯიბრზე. დიანა, რა თქვა? სად არის? რა მოხდა? ნუ ნატალიმ დარეკა და მითხრა, დიანა დამეხმარე, მე ვკითხე რა მოხდა და მან თქვა, ხემ დამიჭირა. კარგი დიანა, გავიგე, შენს ნატალეს არ უნდა დამოსვლა, ამიტომ მორჩა, ჩვენ მიგვაქვს მანქანა. დიანა, არ ფიქრობ რომ ნატალი შეეძლო მოეტყუებინე. იცი რა ჯიჯი, ნატალი არასდროს ტყუის, ის ყოველთვის გულწრფელია. მოიცა, დიანა, ახლა რას გულისხმობ? ვერ ხვდები, ახლა უნდა წავიდეთ და ნატალი გადავარჩინოთ. იცით რა ბიჭებო, თუ თქვენ ნატალის გადარჩენა არ გინდათ, ჩვენ გადავარჩენთ. ხო, დავეხმარებით, მისი მეგობრები ვართ. ყველა წამოდით, გავემზადოთ. წავიდეთ. ხო ბიჭებო, მათი გჯერათ? როგორ შეიძლება მათი ენდო, მათ უბრალოდ თამაში აღარ უნდათ. აბა აქ ხო არ დავრჩებით, წამო ყველა ერთად წავიდეთ. კარგი, ყველა გავიქცეთ, წავედით. აბა გოგოებო, იჩქარეთ, გაიქეცით. იჩქარეთ. ბავშვებო, მე მგონი უნდა ვიკითხოთ, ვინმე სადმე ხომ არ დაინახა. ახლა ვიკითხავთ. მე შემიძლია ვიკითხო. ხო, აქ ხალხია. ჯიჯი, ნახე საქანელა. მოდი ვიკატაოთ. სად მიდიხარ? სად არიან გოგოები? მიდი ნასტ, მაქანავე. ჯიჯი, ახლა ისე გაქანავებ, რომ სულ წრეზე დატრიალდები. გაწყენინებ, ახლა ეგრე არ მუშაობს. გოგოებო, წავედით. აქ საქანავად მოხვედით? თუ ნატალის მოსაძებნად ჩქარა, ადექით მოვძებნოთ, აბა? შეხედეთ, აქ არაფერია რაც აჩვენებს, რომ ნატალი აქ იყო. ოჰ, ჩვენ ის უნდა მოვძებნოთ. მოკლედ, ჩვენ აქ გომის ნაცვლად სადმე უნდა წავიდეთ და მოვძებნოთ. მიდით გოგოებო, ადექით საქანელიდან. ნატალი უნდა მოვძებნოთ. დიანა, ერთი წუთი კიდევ ვიკატავებ და მერე წავალთ ნატალის მოსაძებნად. ღმერთო, მართლა არ მინდა ამ ნატალის მოძებნა, უმჯობესია რომ აქ ვიკატაოთ. კარგი, წამოდი. მიდი წავედით. ხო აღარ შემიძლია. არც მე. სად წავიდა ეს ნატალი? უნდა მოვძებნოთ ბავშვებო, არ დანებდეთ, გავიქცეთ. არა, გავიქცეთ, არა! ბავშვებო, იქ ვიღაცა. ნამდვილად ვიღაც ადამიანია, მოდი ვკითხოთ. ხო, ადამიანია. მოიცა, გაჩერდით, გთხოვთ. რა! ო, გამარჯობა, ბებია, შეიძლება კითხვა და გისვათ? ო, ბებია, რატო უნდა მიძახე? ისევ ახალგაზრდა ვარ. რა გინდა? მკითხე მალე. ახალგაზრდა ქალბატონო, ბოდიშით, უბრალოდ კითხვას დაგისვამთ. აქ გოგონა ხომ არ დაგინახავთ, ცოტა პატარა ამოკლედ და ნატალი ქვია. ჩვენი მეგობარია, საქმე ის არის, რომ ტელეფონზე რომ ესაუბრებოდი, ძარი გაწყდა. დიახ, და შეგეძლიათ წარმოიდგინოთ, თქვა რომ რაღაც ხემ გაიტაცა. აჰ, როგორი ისტორია? ანუ თქვენს მეგობარს ეძებთ, არა? ნუ აქ ბევრი ბავშვი და ნივთი დაკარგულა. ბებია, ოჰ, ბოდიში, ახალგაზრდა ქალბატონო, შეგიძლიათ მითხრათ სად არის ის ხე, რომელიც ბავშვებს იტაცებს? ოჰ, რა მოხდება თუ გეტყვი? მითხარი უკვე თუ იცი სად არის ეს ხე. ჩვენ შეგვიძლია გზაზე გადასვლაში დაგეხმაროთ. ან თქვენს ნაცვლად საყიდლებზე წავიდეთ. თქვენ ბებია თქვენი საყიდლებზე წადით. მიდი გამართეთ. თუ კარგად გამამხიარულებთ, იქნებ ხის ადგილს ამყოფელიც გითხრათ. კარგი, და როგორ გაგართოთ? როგორ? მიცეკვეთ, ხო, იცეკვეთ. რამე ტანცი-ტუნცი გამიკეთეთ. მიდი, გელოდებით, მიდით. კარგით, გოგოებო, ჩვენ მღერით და ჯიჯი და ბიჭები ცეკვავენ. კარგი, ჯიჯი, მოდი იცეკვე. მოდით ამ ნოტზე ვიმღეროთ. ლა ლა ლა, 1 2 3. ძალიან სასაცილოა. ასე აკეთებენ ციკი-ციკი და. ზო, გაჩერდით. აბა, სულ ესაა ბებია, ხომ გაგაცინეთ, გითხარი ახლა სადაა ხე? ხო, გვაჩვენე გზა. მე არ ვარ ბებია. ხო, კარგი. იქით წადით, პირველი ნიშანი იპოვეთ. მის მნიშვნელობას რომ ამოხსნით, იქ მინიშნება იქნება თუ სად წახვიდეთ შემდეგ. ღმერთო, რა ნიშნები? ბებია, მადლობა, უნდა წავიდეთ, გავიქცეთ. ხო, მადლობა. ნუ ღარ მეძახით ბებიას, იცოდეთ აგეწევით. აბა ბავშვებო, ვფიქრობ, რომ ეს არის სწორი ბილიკი. იმ ხესთან ახლოს ვართ. დიანა, რა ნიშანი უნდა იყოს? არ ვიცი, მგონი რომ დავინახავთ, მივხვდებით. კარგი, წავიდეთ. აბა, ჩვენ დაკვირვებით უნდა მოვძებნოთ, რომ მალე ვიპოვოთ. იჩქარეთ, არ ჩამორჩეთ. ბავშვებო, მოიცადეთ, აქ არის ნიშანი. რა დაინახე მან? ეს ნიშანია. რა არის? ეს ნიშანია მაჭამე. ვინმე მიცის რას ნიშნავს? არავინ? ბავშვებო, ეს ნიშნავს მაჭამე. ვფიქრობ, ამ ხელს რამე საჭმელი უნდა მივცეთ, მაგრამ არაფერი მაქვს. თქვენ რამე გააქვთ? მე არაფერი მაქვს. ჯიჯი, რამე გაქვს რომ ამ ხელს მივცეთ? კი, რაღაც მაქვს. შენს ჩანთაში ჩაიხედე, ერთი წამი ჩაიხედე. მადლობა. ახლა მარჯვნივ შევუხვიე. ხო, მოდი გავიქცეთ. აბა ბავშვებო, ერთი ნიშანი ვიპოვეთ, კიდე უნდა მოვძებნოთ. ხო, გავიქცეთ. მოიცადეთ ბავშვებო, ჩემი ფეხი. ჯიჯი, რა მოხდა? ვაიმე, ჯიჯი, ნატალი უნდა მოვძებნო და ახლა შენ რა გიყო? წამოდით, არა უშავს ხელში აიყვანენ და წავიდეთ. მიდი, მოკიდე ხელი. ბიჭებო, დროს ვერ დავკარგავთ. მიდი, წამოდით, გავიქცეთ. არ, წამო, მოეჭიდე. მიდით, იჩქარეთ ბიჭებო. კი, ჯიჯი, ნუ ყვირი ხარ. გაჩერდით, მოიცადეთ, ნიშანია. ჯიჯი, რატო ხვრეში დაიღალე ჩვენი ტარებით? იმე, არა კომფორტულად ვარ, დავიღალე, არც გამხდარი ხელები აქვს. მიდი, შენ კისერზე შემისვი. კი, აჰა, ჯიჯი, ფეხით წახვალ. გაჩერდით, ჩუმად იყავით, ნუ ჩხუბობთ. აქ წერია დამეხმარეთ, ანუ დახმარება ჭირდება. და ამ ლურჯ ხალს როგორ დავეხმარო? არ ვიცი, ვფიქრობ. ბავშვებო, მგონი ხე ახლოსაა და ნატალი სადღაც აქაა. აბა, რას ველოდებით? წავიდეთ, მოძებნით. იჩქარეთ ბავშვებო. ჯიჯი, აუ! დაეწიეთ. გოგოებო, იჩქარეთ. 1 საათია ვეძებ და ვერაფერი, ვკვდები მე აქ. დარწმუნებული ვარ, მალე მივალთ. აქ ნახეთ, ბევრი ხეებია. მოდი ყველა ხეს შევხედოთ. ბავშვებო, შეხედეთ! გონი ეს ახე რომელმაც ნატალი გაიტაცა. ხო, მოიცა და ნატალი სადაა? მოდით იჩქარეთ. ჰეი, შენ, კორძი ანოხებ. სად არის ნატალი? გითხარი ახლავე. ჯიჯი, გაჩერდი, რატომ ყვირი? დამეხმარეთ და გეტყვით სადაც არის თქვენი ნატალი. ხე, როგორ დაგეხმაროთ? შენ ამხელა ხარ, ჩვენ კი ასეთი პატარები. ხო. ჩემს ქვეშ კვერცხია დამარხული. ამოთხარეთ და გატეხეთ. შიგნით ჩიპი დევს. ეს ჩიპი ჩემ ცხოვრებას გაუსაძლის ხდის. რა, კვერცხი ხის ქვეშ? ჯული, შენ გითხრეს რომ აქ კვერცხია და ახლა უნდა თხარო. ხო, მოდი ვთხაროთ. და როგორ ვთხაროთ? მოდი ამოთხარეთ. მიდი თხარეთ. ვიპოვეთ კვერცხი! ხო, გახსენი. ვაუ. ეს არის ჩიპი. ჩვენ უნდა გავტეხოთ. აბა ხე, ვიპოვეთ ჩიპი. გავტეხოთ? გატეხეთ და თქვით. ჩვენ ვტეხთ ჩიპს და მონობაც ტყდება. ბავშვებო, გაიგეთ? კი. კარგი, მიდი ნასტ. შენ გატეხე, მე კიდე შალოცვას ვიტყვი. ჩვენ ვტეხთ ჩიპს და მონობაც ტყდება. აბა სად არის შენი ნატალი? ჰეი, ხეო, კიდევ უნდა გელოდოთ? ხო, საკმარისია უკვე. სად არის ნატალი? სამი ხე იზრდება ჩემს უკან. მათთან კი ბუჩქია. ბუჩქი მოუსავლიანია. თქვენი ნატალიც შიგნითაა. მადლობა, წამოდით. მადლობა. ბუჩქთან მივიდეთ. ბავშვებო, ნატალი აქაა. ნატალი, ნატალი, ნატალი. გიპოვე. ნატალი ძლივს გიპოვეთ, 3 საათია გეძებთ. და შენ გამოფეხი ვიღრძე. ბავშვებო, ვერ წამოვალ, ხე უნდა გავანთავისუფლო. ეს რაღაც საშიში ხე? კი, ეგ ხეა ზუსტად. ჩვენ უკვე გავანთავისუფლეთ. ხო, ჩიპი გავტეხეთ და ახლა ხეს აღარაფერი ატკენს. ხო. მადლობა, წავედით. წავიდეთ. ჰეი, შენ, თოჯინა. თუ ეხლავე ჭამას არ დაიწყებ, შენი ბეისბოლს ვითამაშებ. სულ ესაა, თუ ამ ფაფას ახლავე არ შეჭამ, ან ღმერთმა იცის პირს არ გააღებ, ძალიან მკაცრი ვიქნები შენთან მიმართებაში. ეს ფაფა გემრიელია, შვრიის ფაფაა მარწყვი. უბრალოდ სცადე რომ ეხლა მხოლოდ ჩემ გამო აღარ შეჭამო. მიდი, მამიკოსთვის ჩაგვიჩე. რატომ არ აღებ პირს? არ გინდა რომ ჭამო? მოდი ერთი ლუკმა დედიკოსთვის. რატომ არ ჭამ? გინდა რომ ცუდ კუთხეში დაგაყენო? ეს ფაფა გემრიელი და ჯანსაღია. ვაუ, უბრალოდ ვერ ვიჯერებ. მან რა თქვა? რა თქვა? და შენ შესახებ რა სიტყვი? უბრალოდ არაფერი არ გითქვამს? წმინდა კატებო, ეს ყველაფერი მართლა მოხდა? იცი რა, თოჯინავ? თუ მარტივი გზა არ გინდა, რთული იქნება. ყელში ამომიხვედი. აღარ მინდა შენთან ერთად თამაში. საკმარისია უკვე. სო, მორჩა. ეხლა დიანა ითამაშებს ჩემთან ერთად და ის იქნება ჩემი თოჯინა. ნუ ეს შენი ისტორია რა. არც კი ვიცი რა ვთქვა, უბრალოდ მტკენს. რანაირად შეეძლო ამის შენთვის გაკეთება? მოიცადე ერთი წუთი. ჯიჯი, წადი აქედან, ისევ გვისმენდი? არა, დიანა, არ გისმენდით. უბრალოდ თამაში მინდოდა და დღეს ჩემი სათამაშო შენ იქნები. ჯიჯი, ეხლა რაღა, თოჯინები? არა, შანსი არა, გადი ახლავე, გაეცრე ჩემი ოთახიდან, დაკავებული ვარ. კი, შენ ჩემი სათამაშო გახდები. ვაიმე, ეს ჯადოქარი არ იტყუებოდა. იმუშავა. ეხლა შენ ჩემი თოჯინა იქნები. შეჭამ ჩემ ფაფას და დაიძინებ როცა მე გეტყვი. წავედით. მიდი ჩქარა, წამოდი, გაანძრე შენი პლასტმასის ფეხები. და ჯეკი. რას უყურებ? მას არ შეხედო, მასთან ერთად არ ვითამაშებ. შენ იქნები ჩემი თოჯინა. და ეხლა თოჯინა ფაფის დროა. გააღე პირი, ერთი ლუკმა დედიკოსთვის, მამიკოსთვის. კარგი, მოდი გააღე პირი, მაჩვენება თუ გადაყლაპე. ყოჩაღ. მიდი არ მხრებზე მომისვლა. ბიჭებო, შეწყვიტეთ სულელობა. დიანას დიდი ხანია ველოდებით. ხო, 1 საათის წინ უნდა ყოფილიყო აქ და თქვენ კიდე სულელობთ. კაი რა ნატ, ნუ ნერვიულობ. კიდევ ბევრი დრო გვაქვს, შეგვიძლია მოვასწროთ. ბიჭებო, რას გულისხმობთ? დრო კიდე გვაქვს. მიდი დიანა, იჩქარე ახლავე, უკვე უნდა ვიყოთ მეტროსთან. კი, ჯული მართალია, მიდი, იჩქარე დიანა. კარგი ბიჭებო, წამოდით, დაურეკოთ დიანას, თორემ არ შეგვეშვებიან. კარგი, წავედით. კარგი, წავედით. დაურეკოთ. კარის არის გატეხილია. კარის გაღება სცადე. კარები დაკეტილია. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? არ, იცი რა, ჰობეს გადაახდე. კი, წავედით. წავედით. კარგი, ეხლა რაღა, ეს უკვე ვინ არის? შენ მშვიდად იჯექი, არაფერი ხმა არ უნდა გავიგო შენგან. რა? ქათმის უკანელი. ჯიჯი, დიანას უთხრა, რომ აქ ვარ. და ვინ თქვა რომ დიანა სახლშია? ის სახლში არ არის. ჯიჯი, ტყუილს შეეშვი, ჩვენ ტელეფონით ვილაპარაკეთ და ვიცი რომ სახლშია. უბრალოდ აქეთ-იქით ტრიალებს და დაავიწყდა რომ უნდა წავიდეთ. შენ გუგული ხარ? მე უკვე გითხარი არა, დიანა არ არის სახლში. რა ჭირს ამას? თაღლითობს რამეს? თუ ისევ დააკაკუნებ კარზე, პოლიციას დავურეკავ. ჯიჯი, რატო არ გვიშვებს სახლში? ჩვენ ერთად დაუძახებთ დიანას, თუ ამის გაკეთება არ შეგიძლია. არა, არ მინდა. რატომ იქცევა ჯიჯი ძალიან უცნაურად? იქნებ დიანა არ არის სახლში. არა, ვფიქრობ ჯიჯიმ რაღაც გააფუჭა და არ უნდა რომ შეგვიშვეს. მოდი ფანჯარაში შევიხედოთ. ხო, წავიდეთ, ვნახოთ ჯიჯი რას მალავს იქ. და მოდი დიანას უთხრათ ამის შესახებ. ფუი, ამათ მაგარი ნერვები აქვთ. და ეხლა მე და შენ ისევ ვითამაშებ. ესე იგი, დაასრულე შენი ფაფა. კარგი გოგო. ეხლა გასწავლი როგორ უნდა თქვა სიტყვა დედა. თქვი დედა. დედა. აბა შემომხედე, ძალიან კარგად გამოგდის თამაში. ყოჩაღ. ეხლა სიტყვა მამა თქვი. მამა. კარგია, იდეალური. და ეხლა მე და შენ ვისწავლით როგორ ვიცეკოთ. წამოდი. ეხლა მუსიკა დაიწყებს დაკვრას და მე და შენ ცეკვაში ვივარჯიშებთ. აჰა. კარგი, გაიმეორე ჩემს შემდეგ. ო, კარგი, მე მეგონა მხოლოდ პლასმასი იყავი, მაგრამ მკვდარი პლასმასი ყოფილხარ. არც იცი როგორ იმოძრაო რა. მეგობრებო, ეს დაინახეთ? კი, რა ხდება იქ საერთოდ? დიმა, არ ვიცი რა ხდება, მაგრამ მთლიანად ჯიჯის ბრალია. ხო, ვერაფერს ვერ ხვდები საერთოდ. ართ გათიშე შენი ტელეფონი, თორემ ჯიჯი დაგვინახავს. გამარჯობა ჯული, ეხლა არ შემიძლია ლაპარაკი. სად ჩვენ ფანჯარაში ვიყურებით. ართ, უთხარი რომ აქ მოვიდეს. ყველაფერი გაუგებარია რაც იქ ხდება, ვერაფერს ვერ ვგებულობთ საერთოდ. ჰეი ჯული, მოიყვანე ნასწი და აქ მოდით. ჯიჯი რაღაცას აკეთებს, გამოუგნებელია. ეს რა არის? მოიცადე და ის ვინ არის ჯიჯის გვერდით და დიანა სადაა? ხო, მან შეგნით არ შეგვიშვა, კარები ცხვირწინ მომიჯახუნა. რას აკეთებ? იქიდან მithვალთვალებ? დიანა აქ არ არის. ამ პატარას შეხედეთ, რაღაცას მაიმუნობს. წამონას, შევიდეთ, გავუმკლავდეთ. ჰეი, ჯული, როგორ აპირებ შიგნით შესვლას? კარები დაკეტილია. არაფერია, კევ, დიანა მაჩვენა როგორ შემიძლია შესვლა გასაღების გარეშე. კარგი, წავიდეთ, რას ველოდებით? უყურე და ისწავლე. ჯული? წამოდი, კევ, ჯულის მოგვიანებით კითხავ ამის შესახებ, სახლში შევიდეთ. 1 2 3 1 2 3 1 2 3. აქ რას აკეთებთ? ჰეი, ჯიჯი, მორჩი სისულელეებს. სად არის დიანა? დიანა. ხო, ჯიჯი, ჩვენ დიანა გვჭირდება. სად ხარ დიანა? გოგოებო, შეხედეთ ჯიჯის თოჯინას, ის ცოცხალია, არა? ჰეი, ნუ უყურებ ჩემ თოჯინას, ის ჩემია. ხომ გითხარით რომ დიანა აქ არ არის? ეს თოჯინა ვიღაცას მახსენებს, მაგრამ ვერ ხვდები ვის. სხვათა შორის კი, ეხლა ვხვდები, ეს თოჯინა დიანას გავს. ჰეი, რაზე ლაპარაკობ? რა დიანა, ვერ ხედავ, ეს ისეთი სილამაზეა და თქვენ დიანა მასთმა წითელი აქვს და სახელაქებიანი. წამო ჯიჯი, გადი აქედან. ჩქარა მოშორდი. მეგობრებო, ეს თმა ნამდვილი არ არის, თოჯინას თმისნაირია. ხო, და დიანა ასე არასდროს ჩაიცვამდა ეს კაბა ზედმეტად უცნაურია. ვერ ხედავთ, ეს დიანა არა, ხომ გითხარით, ის სახლში არა, ამიტომ წადით, დამტოვეთ. სულ ერთია, შეხედეთ ამ თოჯინას დიანასნაირი ფრჩხილები აქვს და ბეჭდებიც, ეს ბეჭდები დიანასია. რა? ბიჭებო, ეს ნამდვილად დიანა არის. ჯიჯი, მოდი გითხარი რა უქენი დიანას. ან ძალიან ინანებ. არტ, დამშვიდდი, წყნარად იყავი. არა, მე შენ არაფერს გეტყვი. ოხ, კი, იტყვი. ნას, ღიტინს შეეშვი, არ მეშინია ღიტინის, არაფერს არ გეტყვი, გამიშვით. ჯიჯი, რა უქენი დიანას, რატომ არ ლაპარაკობს და რა ცვლია, რას ნიშნავს ეს ყველაფერი? არ ვიტყვი, არ ვიტყვი. ჯიჯი, გითხარი, თორემ ღიტინს დავიწყებ და შენ ვერ იტან ღიტინს, ეს იცი. რა? არა, გამიშვი. კარგი, გითხარი, რა დაემართა დიანას? ამას ხედავ? ხო, ეს სლაიმია და რა? ეს ჩვეულებრივი სლაიმი არ არის, ჯადოქრისგან მოვიპარე. კარგი ბავშვებო, ყველაფერი გასაგებია. ჯიჯიმ გადაწყვიტა სისულელე გვაჭამოს. ნასტია, გაჩერდი, დააცადე დამთავრება, ჯიჯი განაგრძე. თუ სლაიმს ვინმე შეეხება, ის ადამიანი მოჯადოებულია. და შენ გვეუბნები, რომ ეს სლაიმი დიანას ესროლე? კი, შემიძლია სახლში წავიდე, თავი მტკივა ამ ყველაფრის გამო. არტ, შუაგზაში გადაწყვიტა ჩვენი დატოვება თოჯინად გადაქცეული დიანათი? არტ, თუ დახმარება არ გინდა წადი სახლში და შენ, ჯიჯი, გითხარი დიანას ჯადო როგორ მოხსნათ? გეტყვით როგორ მარტივია, უნდა წახვიდეთ ჯადოქართან და დააბრუნოთ სლაიმი. ამის შემდეგ დიანა თოჯინა აღარ იქნება და სადა ეს ჯადოქარი, ეგ არ ვიცი. ჯიჯი რას ნიშნავს არ იცი და რანაირად მოიპარე სლაიმი მისგან? აღიარე სად ნახე ბოლოს ჯადოქარი, ახლავე. იცით სად არის ძველი სათამაშო მოედანი? კი, ვიცით. დავინახე რომ იქ ჩაიარა, როდესაც სლაიმი დაკარგა. აი სად ავიღე? კარგი, მოდი მოგვეცი ეგ სლაიმი. ხო, ეხლა ყველაფერი ნათელია, ჯადოქარი ძველ სათამაშო მოედანთან უნდა მოვძებნოთ. და ეხლა რას ველოდებით? წავედით. დიანა, არ ინერვიულო, ვიპოვით ჯადოქარს და აღარ იქნები თოჯინა. მათ მთელი თამაში ჩამიშალეს. მეგობრებო, ჩვენ უკვე გავცდით სათამაშო მოედანს და აქ არანაირი ჯადოქარი არ არის. ნასტია, ჩვენ მაინც უნდა ვიპოვოთ ის. მა, შენ მისცემ სლაიმს ჯადოქარს. ევ, რატომ მე? კარგი მეგობრებო, დამშვიდით, ისევ გვჭირდება ამ ჯადოქრის პოვნა. ფრთხილად, აქ წავიდეთ. იჩქარეთ, მოდით მალე. კარგი, მე მაინც ვიპოვე ჩემს საყვარელ სლაიმს და ვინც ის მომპარა ძალიან ბევრს ინანებს. გაჩერდით. ეს ჯადოქარია. არ მეგონა ის ასეთი მახიჯი თუ იქნებოდა. ჰეი მეგობრებო, დიმა, მიეცი სლაიმი, დიანა უნდა გადავარჩინოთ. შიშა რა ხარ? ას წმინდი სლაიმი მიიღე, მე სახლში წავალ, მალე დაბნელდება. გოგოებო, შეგიძლიათ თქვენ მისცეთ სლაიმი? თქვენ სავს შეხედეთ ბიჭებო, რას თამაშობთ? ბიჭები, გოგოები, მიდით მიეცით სლაიმი, დიანას ჯადო უნდა მოხსნათ. კი, ჯული მართალია, მახინჯია თუ არა, ამახინჯი ნებისმიერ შემთხვევაში ჯადოქარს უნდა შევხვდეთ. ის აქ მოდის. გოგოებო, მიეცით სლაიმი, ჩქარა. დიმა, ჩვენ რატომ თქვენ თვითონ მიეცით? მოდით, მიდი, ჩქარა. ჰეი, შენ მიხარ და ჩემს დელოზე რას აკეთებ? მომისმინეთ არაფერს, უბრალოდ მივდივარ ჩემს გზაზე, ჩემი მეგობრები იქ მელოდებიან. და ხილებში რა გიდევს? მიდი მაჩვენე. ბოდიში, რაზე ლაპარაკობთ? ეს სლაიმია, შესახვევთან ეგდო და ავიღე. რას გულისხმობ შესახვევთან აიღე? ორი დღეა ამას ვეძებ. არ ვიცი თქვენ რამდენი ხანია ეძებთ, მე უბრალოდ შესახვევთან ავიღე, თუ გინდათ წაიღეთ. ჯული, ეს დაინახე, დიმა ძალიან მამაცია. ის ესეთი მამაცია, რომ დგას იქ და ფიქრობს, სად შეუძლია გაიქცეს. ჩუმად იყავი, თორემ ჯადოქარი აქეთ წამოვა. ეს ჩემი სლაიმია. ოჰ, ჯული, ვაიმე, რატომ ელაპარაკება ჯადოქარს ამდენი ხანი? იმედია დიანასთვის ჯადოს მოხსნა შეუძლია. და სხვადასხვა ჯადოქარო რაღაცის კითხვა დამავიწყდა. დიანა თოჯინა აღარ იქნება? ისევ დიანა გახდება? ოჰ, ესე იგი დიანა თოჯინა გახდა. ხვდები, უკვე ნათელია ვინც წაიღო ჩემი სლაიმი. არა, ის არ ყოფილა. ჯიჯი იყო ვინც დიანას სლაიმი ესროლა და ის თოჯინა გახდა. აჰა, ჯიჯი. კარგი, მისმინეთ. დიანა ისევ ისეთი იქნება, როგორიც აქამდე იყო. კარგია, მადლობა. და ჯიჯის უთხარით, რომ მალე ვესტუმრები. აჰა. კარგი, გავიქცეთ, წამოდით, გაიქეცით. დიმა, ჯადოქარმა რა თქვა? მან თქვა, რომ დიანა დაბრუნდება და ჯიჯისაც მიხედავს. ეხლავე დიანასთან უნდა დავბრუნდეთ. ხო, წამოდით, ჩქარა. უფრო ჩქარა. კარგი მეგობრებო, წავიდეთ სასეირნოდ. და ჩემზე რა სიტყვით? იმუშავა. იმ ჯადოქარმა ნამდვილად არ მოგვატყუა. ჯიჯი, შენ სახლში დარჩი. რას გულისხმობ ჯიჯი სახლში დარჩი? თქვენთან ერთად მინდა წამოსვლა. ჯიჯი, რჩები, დაელოდე ჯადოქრის სტუმრობას. თქვა რომ შენთან მოვიდოდა. კი.